ჩვენ ცოტა ქვემოთ მოდით ფაქტობრივად დახარჯული ბიუჯეტი და აქ 600 მილიონი დახარჯვის შესაძლებლობა გვექნება, ანუ 900 მილიონი ეს კიდეც მაგალითად თქვა წარმომადგენლების მომზადების ოფიციალური თანხმობა ყველა არ არის საკონტროლო სამსახურში. ამისთვისაც რამდენიმე იქნება კომისიის საფინანსო დოკუმენტაცია, ობიექტურად გაზომადებული რეგულირების საფუძველზე გამოცანა რეგიონულ მედიასთან შეხვედრისა იყო ის, რომ მიგვეწოდებინა მედიისთვის ინფორმაცია საქართველოს რეგიონებში განსახორციელებულ სხვადასხვა პროექტებთან დაკავშირებით. ასევე გვესაუბრა იმ მიდგომებზე, რა მიდგომებითაც ვიმუშავებთ ჩვენ, როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმირების, ასევე სხვადასხვა ინფრასტრუქტურის მართვის თვალსაზრისით. ჩვენ როცა რეგიონებში ჩავალთ სხვადასხვა სამსახურებთან ერთად, როცა რეგიონებში გვექნება რეფორმის და სხვა საკითხების განხილვა, ასევე შევეხმიანებით ადგილობრივ მედიას იმისათვის, რომ ადგილობრივი მედიის მეშვეობით გავრცელდეს ადგილებზე ინფორმაცია. მნიშვნელოვანი იყო, რომ გავეცანით ძირითად პრიორიტეტებს, რასაც გეგმავს რის განხორციელებასაც ინფრასტრუქტურის სამინისტრო, თუმცა მიმაჩნია, რომ აუცილებელი იქნება ესეთი ძირეული და ფართომასშტაბიანი რეფორმის განხორციელების წინ, როგორიც ადგილობრივი თვითმმართველობის და ქვეყნის ტერიტორიული მოწყობის, ამ პროცესებს წინ უძღოდეს ფართომასშტაბიანი სახალხო განხილვები.